აჰა, ესეც სიონი. სიონის წყალსაცავი და თევზაობის სეზონია. სეზონია. დამეხმარე გაბრიელი ვერ ვამთავრებდი. მოკლედ სიონის წყალსაცავზე ვარ ძმებო და მეგობრებო, ფანტასტიკურ ადგილას, ფანტასტიკურ ხალხთან ერთად, გიორგი და დავითი, ჩვენი ძმები. აქეთ ესეთი მაგარი ხედემცულა გვაქვს და ეხა ვაპირებთ ჩავიდეთ პირდაპირ აი აქ და სადღაც აქედან ვაპირებთ ანკესების გადაყრას და თევზაობას, თუმცა მინამდინ გვიწევს ამ გზის გადალახვა და ჩასვლა. რა თქმა უნდა, მშვიდობიანად ჩავალთ. აჰა, გაბრიელი, დამელოდე რა. ნუ გაიქანებო ხოლმე უჩემოდ. პირველად ვარ აქ რა. სიფრთხილესა თავი არ ასტკივაო. ნახოთ აბა აქანა რას ვიჭერთ. ლოკაცია შევიცვალე, წეღან იქით ვიყავით. ეხა აქეთ მოვედით, ხედავთ. ფიქრობ, აქ მაინც რამე გამოგვივა. იქეთ რო ვიყავით, იმ ვიდეოსაც, იმ კადრებსაც, რა თქმა უნდა, განახებთ. აქ როგორ ბანაობს ხალხი, რო? აქ ესე ჩადიან და ბანაობენ მართლა ხალხი? მეც მიბანავია, ეგრევე ღრმა არის. ხო, ხვდები რომ ეგრევე ღრმა არის და როგორ უნდა იბანაო აქ? ძალიან ისეთია, საშიშია. რა სიტყვით? მისტერ გაბრიელი, საშიშია რა? კი, ძალიან ძალიან ძალიან. იქით? უფრო იქეთ წავიდეთო? უფრო შორს? რა კაია. აბა მე თევზე ბიჭი გაბრიელი მოდის, მეგობრებო, დღეს გაბრიელის რიგით მეორე სესიაა თევზაობის. სესია რა შუაშია, მაგრამ რაც არის, ეგ არის. არა, მეორე არა, მესამეა. პირველად ვიყავით, ესე იგი, ვისვრი და ავაწყოთ. პირველად ვიყავით მტკვარზე, რო ვაჭამეთ თევზებს, გახსოვს? მეორედ ვიყავით დათომდა ნინომ რო წაგვიყვანეს ეგ იყო პირველი. წალკაში. და მერე მაგათ ისა, იმ კაცს მაგაჩუქა. ანკესი მტკვარზე რო მერე ანკესი გვაჩუქეს. და ეხა მესამედ ვართ და ნახოთ გაბრიელი როგორ გაართმევს თავსა. ფანტასტიკურ ადგილას ვართ, ეს არის სიონის შემოგარენი, აი, კარგად. სიონის წყალსაცვის. ამოჭირო? კვეცაშია იქა და დათო მასწავლებელი გაბრიელს რაღაცეებს ასწავლის, ნახოთ რას იზავს. ხო. აი როცა ჩაათრევს, ან შორს წაიღებს. მითხარი როცა. ჩაუგდე უკვე? ჰა. აბა. აცეკვდა? ნუ აგე ათამაშებს, ათამაშებს. ეხლა შეიძლება პატარა ათამაშებდეს. და ვერ ყლაპავდეს. აი ბოლომდე ჩააყვინთა. ჰა, აბა ცეკვი, ცეკვი, ცეკვი. ეს ისე იღბალაა წესით. აი, აი, ამა. ხო, ეხლა როცა. მითხარი როცა. ნახე როგორ ათამაშებს, ნახე. არ ამოწიო. წეღან აქ წაიღო. მოდი აბა წყლის ხმა ჩავიწეროთ. ტალღების ხმა. ისე კაი კამკამა წყალია რა წიყვი. კი, კი. ისე წყალია ძალიან. თითქოს დაეწაფები და დალევო. ნახე დრონი მამ ზევით. რას დაშხუილობს? მაგერი რო არის. ამოვალ შენთან დავჯდები მეც. Oh yeah. ეხა მივხვდი რომ I'm too tired my friend რა. აი ეს. აი ეს მიყვარს რა, აი ეს ეხა ნახეთ, აი ტყიდან რო ესე გამოდიხარ და უცბად რო ესეთ სივრცეში გახვალ და რა კაი არის არა ბიჭო? ა? აი ცოტა შენი სიგიჟის კვალიც უნდა დატოვო, ხო? დავიღრიალოთ ერთი კაი ისეთი. აქ კაია რომ ბექამ რომელსაც შეტევები დაეწყო ზედმეტი რომანტიზმის, ჰა? ე შეგენათ, როგორ ბიჭო როგორ ხართ? ყვირილი მინდა, ღრიალი მინდა, ყორღანებიდან გნოლის აფრენა მინდა. ნახე რა სილამაზე არის. სიონი in action. ცოტათი სითამამე, ზოგჯერ თუ არ გაგიჟდი, გაგიჟდები. აჰა, ეგ არის, მე ვედით. იო, დავბინავდეთ აქანა. თუმცა ნერვი მე შეიძლება მაინც არის ნაგავი მოყრილი. კაი, ამას ჩვენ წავიყოლებთ. ჩამოვიდეთ აქ? ერთ-ერთი ვარიანტი კაი ვარიანტი. აუცილებლად. მართლა. ფეხით უნდა ჩავიდეთ სხვა რა არის. ბიჭო, მე რა ვერ გავიგე, იცი? აი ეს თუ აჭამე, გააძღე და გახეთქე თევზი, რაღა ჯანდაბა თუნდა შენი ჭიები და მატლები. ამ ცხოვრებისა ვერაფერი ვერ გამიგია. ეხლა რას აკეთებთ? ფიებს მზადებთ? ჰა? არა, მართლა ვერ ხვდები, თუ აჭამე და გახეთქე თევზები. ამის სუნზე და გემოზე მოდიან, მიწაზე. უბრალოდ მოდიან თუ ჭამენ კიდეც? ჰა? მაგ რაღაცას. ჭამენ. და მერე მატლის რო ხვდება თან იმ ადგილას. მატლს ე ნახე როგორ აქანა. აა, გადააგდო უკვე? მე თუ გადავაგდო. ზღვის, აა. ახა უყურე. აბა მიდი. მაგარი მაფიოზები ხართ, ნახე რეებს აკეთებენ. ეხა შეჭამენ, ამოხდებიან, ტაშს გაგიკრავენ და წავლენ, აღარ გვინდაო. მადლობა დავით, კაი გამწყრები ვართო იტყვიან. აბა მოდი ჩემში გარემოჩი და გაიცო. აი დიდი? აი რა როგორცაც შეკრავს შეკრავს. მაგარი, მაგრად ერთობით ეს თევზაობის მოყვარულები საოცარ რაღაცეებს იგონებთ. ბაიტა მეც გამაქ ნეინე. ნახე რა სუფთა წყალია ბექა იცი? მაგარი. თევზაობებს უღალავ. თან თბილია. კიდევ ისროლო? ისროლე ხო. აი კარგად ტივტივა იქ თუ მოაწყავ აბა. ამა დამოუკიდებელი გასტყორცნის. ზურგს უკან წაიღე. ზურგს უკან წაიღეო. წაიღე, წაიღე, წაიღე. და გასროლის დროს გაუშვი. ო, ყოჩახ, ყოჩახ, ყოჩახ. ე, ჩემზე კარგად კი გამოგივიდა ძმის გული. ჩამოჯექი. მე საერთოდ გარტყმაში არა ვარ. მე წეღან ტრუსიკში ამოვიდა უკან და თავზე ჩამოვიცვი იმენა. აუ, თქვი მაგრამ რომ ღადაობ რა, თქვი რა. მაგრად იმენა, აი არ ვიცი რა. ფესტივალზე უნდა გამამიყვანოთ რა. მე ვნახე. უტყავს გიო შენთან. რა იყო, რას მაშინებ ბაჭო შენა? გაბრიელ, შენსაც მაგრად ურტყავს და ვერ ხედავ შენ. აი მე ვხედავ. როგორ არა ჩააგ. აბა ამოწიო. აი წააქანავ, არა ჯერ არა. მითხარი როცა დამიძახე. მე შენსას აგე, აგე აყვინთავებს მაგრად. წამოვიდე. წამოვიღო? არა ჯერ, მაგრამ არ ვიცი რავი, უყურე. აუ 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 აუ. ე იყო არაბეთს როსტევანიც, მაგრამ აღარ არის ეხა, აღარ გვინდა ეგეთები რა. ე დამაწყდა ნერვები ბიჭო, რა რიბაკები ხართ? სამი კაცი ზიან და ერთ თევზი ვერ დავინახე ჯერ ცოცხალი. ნუ იმ რაღაც სათამაშო წეღან რაღაცა იმას თუ არ ჩავთვლით. ამათ გაეკაიფა რა, თავი დააჭერინა, იცოდა რომ გაუშვებდნენ რა. ნახე რა მაგრა ხმარობს. არა მოვიყვანო. ამოიყვანე, მე დაატრიალე, ჰა. მოქაჩე ჯერ რომ ლაყუჩში უფრო კარგად გამოზდო. ნახე, ნახე რა პროფესიონალურად იზნიქება, ნახე. ჰა, აბა შეხედე, შეხედე. არაფერია. კაი, კიდე თავიდან გაისროლე. როგორ არა, თევზი, თევზი. ოი, დაუჭერია. გაუჭერია წიღს. მაგრამ ოპა, თევზი და გაბრიელის პირველი თევზი. ვინ არის რა არის დაგვანახე აბა რა ჯიშია. აბა რა თევზია? ვინ და რამან თევზია? ხრამული. დამანახე? ხრამული დაიჭირა. აჰა, გაბრიელის პირველი იე. პირველი გილოცავ. აი, ხა უნდა გავუშვა. გაბრიელმა დაიჭირა პირველი თევზი. რაგინდა ჩემზე მაგარი აღმოჩნდა. დაიცადე, გაუშვა, გავუშვას? ხო, პატარა აბა. პატარაა გავუშვიო. გაიზრდება და კაათ იყავი თქო უთხარი. ოპა, რა მუხია? გაქრა იმენა. ეხა ამოხტება გაკუცებს და წავა. ოჩახ, გილოცავ, მოვარტყე. ჩემზე მაგარი ხარ. მე ხა არ მინდა შენზე მაგარი რო იყო. ჯერ ყველა ამის შენ ისწავლი და ჩემზე მაგარიც იქნები და მთლიან დედამიწაზეც მაგარი იქნები. I have no words რა. შენ რა შვები შენ? ნახე როგორ. შენ ბებერო რიბაკო. წეღან რაღა თევზი გაგეღადაო, თავი დაგაჭერინა. გამარჯობა და თუნა აქ თევზები ვართო და გაგაშვებინა. რა გაბრიელმა ამ დროს რამხელა ხრამული თუ რა ერქვა ის ამოაგდო. ხრამული. წარმოუდგენელია ხე ესეთ ზღაპრულ ადგილას მოხვიდე დემურით შენ და ერთი შენებურად არ დაიყვირო რა. რა კაი არის ბიჭო? აი ეს ესე ვიცი ხოლმე მე. არ შეგეშინდეთ მე ვარ, ბექა ვარ მეგობრებო. ჩემი სიგიჟის გამოხატულებაა თავისუფალი წამი მაქვს. თავისუფალი წუთია ასეთი, ესე ქვია ჩემს ამ გამოხტომას. ზოგჯერ თუ არ გაგიჟდი, გაგიჟდები ქვია ჩემს გამოხტომას. აბა რა შვებთ? რას მოაგენით? აი, აქვეა მდინარე და აქ ხო არ მოიცა უნდა დავიყურო ერთი. სად ხედავ მდინარეს? მე ვერ ხედავ მდინარეა თუ. რა ლამაზია! რა არის? რა ლამაზია! სად არის ლამაზი? თუშეთი. დავეშვათ წამა. კაი ხუმრობ რა თქმა უნდა. დაჟე იქაც შეგვიძლია, მაგრამ აქ ხო აი აქ რა. აი აქ რა სუნი აი. რა სუნი? რამე სუნი გცემს? ტყის. არა, კი. აი ხა ვიგრძენი, რაღაცა მკვდარია. რაღაცა არის დაბრედილი. ეგ მანდ, მაგრამ მაინც და მაინც მდინარის პირას გინდა რომ კოღოებმა გამიტაცონ და თბილისში ჩამათრიონ. მე ვერ მომერევიან, მაგრამ გაბრიელს ათრევენ წინ და უკან. მოსკიტები. ფი ვინ არის? ვა ვა მისტერ კუ. ვინ გაიჭიდა? გაუმარჯოს, ავახე ეგი პანწიკი აქვს გოგოა. აბა ისე გაბრიელ აქაც გრძნობს სუნს? კი, დგას აქაც, აქამდე მოდის ის სუნი. კი, აქაც არის. აქამდე მოდის ნამდვილად ეგ სუნცულები. არა და რა კაი ადგილი. თქვენგან პირდაპირ მეგობრებო იშლება სიონის წყალსაცავის ხედენცულა. ეს გახლავთ სიონის წყალსაცავი. აჰა. აქ უკვე აღარ მოდის სუნი. არა, მოდის. ეტყობა მაგას ხარ. ამას? არა, კაცო, არა. ამას თევზის სუნი აქვს. წავა აბა ეს ქვემოთ ნახე, მე კაი ეს დავტოვო თავისთვის იყოს აქ. რა გინდა გაანებე თავი, მიდის. მოიცა იგი ადგილას უნდა მივიყვანო. არა, რაღაცა არის აქ მკვდარი, კი, ნამდვილად. ძაფრის სუნი დგას ძალიან. აი თევზი რო დატოვებენ ხოლმე და თევზი რო ყროლ. ეგეც არა? შენ უფრო იცი რიბაკი ბიჭი ხარ. აი იქ ვნახო. ან აი იქითაც შეიძლება მამა, იქით და იქიდან ხო. ჩამო აბა გაბრიელ. შენ თუ იგრძნობ, მე ვერ. ა, ყავს რამე? შეგიჭამეს. შეგიჭამეს. დატო. დატოს თევზაობა რა მაგრა უნდა და ორი წელი ამხელა თითის სიგრძე თევზი დაიჭირა და ბედნიერია მაინც კაცი ხო დაიჭირა ზატო? არა დავით. მე ეგ პატარები არ მაკვაყოფილებს ეხლა მაგ. არ იციან დაბადების დღე რო ვარ, თორე წამოეგებოდნენ. გადავძახო, ჩაგიწყო საქმეები, მივიდე? აბა მიდი. აბა, მისტერ გაბრიელის თევზაობა იგი საკვირველი. მოდის ანკესით მოაქნევს მაგრად. ისე მაგარი იღბალაა, რო იცოდეთ სიყვი. შეიძლება რაღაცა ეგრევე ამოაგდოს. არა, აქ მოკიდე. მოკლედ სიონზე ვართ, მეგობრებო, სიონის ტბაზე ვართ, წყალსაცავზე უფრო სწორად. აქ ბლომა ჭიანჭველები მეთქი. ჭიაყელები ყავს, მატლები, რამე, ბუზის კვერცხები. ბატონი დავითი, ინსტრუქტორი. მეთევზე იგი საკვირველი, ჰოი დათოი. კიდე შორს უფრო. კიდე ერთი ვცადეთ, არ დავნებდით. ბოლომდე ჯარის კაცო. რას ვამბობთ ხოლმე? არ გამოგვდის, უნდა გამოვიყვანოთ. მომიცი ხელი. გავუშვი. მოკიდე, ასე. ცე კიდე მოვუშვებ. მოკიდე ამას ასე და ნახე ერთი, კაჩი, ერთი, ორი და მესამეზე უკვე გავა. ასე ეს გადავა, მოიცა. გაუეცდა მას. რო აღარ მინდა მომეშალა ნერვები წავედი რა. მოიცა, მოიცა. ითვე გაიქნიე ბიჭო. მოკიდე. მომეცი მე გავიქნი. კაი, მამი, დამაცადე. ნესტოში არ ამომდო ხა და არ გამიყოლო მეც. აი, ასე გააქანა და აქეთ რო წავა მესამე გასროლაზე გაუშვ. აი ჩათვალე რომ იქით ისვრი რაღაცას რა. კარგად გააქანავ. აწიე ოღონდ წყალში თუ გამოდე, მერე სროლის დროს ბალახში. აი ესე აწიე მაქსიმალურად. ერთი, ორი და აუ, კაი, აღარ მინდა რა დამანემთა. ბიჭო, შენ იცი რა შვრობი? ესე იქნებ. აი მომხედე რა უნდა ქნა. წარმოვიდგინე რომ ხელში ანკესი მიჭირავს, მაგრამ არ მიჭირავს, ხო ასე? აი ესე მიაყოლეო გეუბნება და შენ იქნებ. და მერე ხო მოდის და ესე უნდა მიაყოლო. მიდი მესამე რაც დევინე ძმურად. კი. მესამეთაც ცადე. უბრალოდ რა ქენი, იცი, საითაც მიდის. აი მოდი ჯერ პროსტა ამას გასწავლი. აი ნახე, აი ეს აქანავე, აი ერთი ხედავ რა შიშორეზე ვაქანავ და უკვე მესამე გასროლაზე ხო, აი მაგას არ აკეთებს ეს. მოკიდე, ჯერ ესე ვცადოთ. გააქანავე. ოღონდ დაბლა არ დააწვიმე. აი გააქანავე. აი ნახე, უყურე ერთად გავა. ერთი, ორი და მესამეზე უკვე უშვებ ამ ქრით და ვარდება იქ. ეხლა მიდი ეს მესაქანი. განგზელია უნდა. რა, აი რა. მიდი. ნეცა ეს ცოტა დავახვიოთ მაშინ. გავუშვი. დევიტანჯე სიმონცური. კაი, შენ კიდევ ცა მომემზადები მაშინ დაიწყე. აჰა. არა, არა, არა. იცი რა, ნახე შენ რას აკეთებ? შენ ამას ასწრებ რა. მომე ისე გავიქნო რომ მე ორ მხარეს დავაგდებ აგე იქ. აბა იქეთ რა ხდება ის. დავათვალიეროთ. ახლა მე როგორ ვიზავ და შენც ქენი, იყურე ხელებში. ერთი, ორი და რატო არ ასწორებს ფოკუსს? და ეხლა რო ამოვიღებ მერე კიდე ცადე. აი ეს არ გამოდის, აბა კიდე ის ვცადეთ. ის უფრო რთულია. ეს უფრო მარტივია. ეს უფრო გამიძნეხა მე მგონი. კაი, ცადო. დაინახე გაბრიელ. კი. მიდი აბა, ო. ნახე, ნახე რას უშვებ. ამოწირი აბა. ჯერ არა. აი, ნახე. ცოტა ადრე მომი. მიეხმარე გაბრიელ, ვერ ამოყავს. აი თქვენი მეთევზეობისა რა ვთქვი. წავედი ისე მწვადი ვჭამო მირჩევნია რა. წავედი ნახე რა ბუნებაში ვართ ბიჭო. ხო მეორე ანკესი. წადი ესეთივე დევს იქ. აი მოიცა. იმ ანკესთან ესეთი. მწვანე როა? არა, დაკეცილი არა, ზუსტად ესეთივეა. კაი. და მოვიტან. მაგრა ათამაშეს ბექა, ჰა? რაო ძმა? მაგრა ათამაშეს. რას? რას ათამაშებ? ტრაკს? ჰა? ტრაკს ათამაშებენ თევზები? აღარ მინდა სიცოცხლეო, ნერვები მოეშალა. მე ვღარ დავუყო, მე რაღაცაზე რო არ გამომდის, დებილობა ელემენტარული, უფა აღარ მინდა სიცოცხლე. ხო, ავაწყოთ. ისე მიწაზე არ იქნება უკვე, მე მგონი იმდენად ახლოს არის, შეიძლება დაედოთ ფსკერზე. მომიწა, მე მგონი შეჭამა. აჭამეთ ჭიებს, ისა თევზებს. მოკლედ მაგერი ბაკები ხართ რა. ბიჭო, აქ ეხლა გააწყის უახჩი. ეს თემა აქ ესე მარტივად არ მოდის. ანუ ადგილის გადასარევი არ არის. არა აქედან რო არ წავალ ისე რო არ დავიჭირო ნახევარწმევიანი მაინც. ნახევარწმევიანი ძალიან დიდი არ არის? ბევრი ჩვენც დიდი გვაქვს. ნახე იქეთ რა მაგარი კატერი მიდის, ე. მიდის რა, მიცურავს. შე ბიჭო, შე როგორი კატერებიც ყოფილა აქ. იმაზე. სადა ვართ კაცო? სიონზე. გაიჭედეთ ძმებო? წიყვი? სახელები არ დაარქვა მაგ მატლებს, თორე შეგიყვარდება და მერე აღარ გადააგდებ. აღარ გაუკეთებ ანკესზე. ხო, ხო. აი, აღარ დავარქვა. უნდა დამერქვა. გიყვარს შენ სახელების დარქმევა. აი შენ წარმოვიდგინე ის კატა რო მოკვდა ჩვენთან სახურავზე. იმას ხო ქონდა ჭიები? ხო. აი ეგ ჭიები არიან ეგ. გეუბნები, მართლა გეუბნები. ხო, მაგრამ ესენი ახლები არიან, ახალგამოჩეკილები. ძალიან თბილად ლაპარაკობ უკვე და არ შეგიყვარდეს. ახ. რა ხდება? აღარ უნდათ თევზაობა ძმებს? მოვდივარ. დამოუკიდებლად უნდა ჩააგდო. ჭიაზე და ყავს? მარტო აწყობილი გამოგატანა? ეგ უკან უნდა უქნა ტანი. ანუ? უკან, უკან. ესე? უკან. კაი, არაფერი ხო. მიჭირება ხო სჯობია. აბა მთავადი დიბაკი მოდის კადეთში. აბა, ეხლა ავაგოთ ჭიები. ცოტა მოსაწესრიგებელია აქაურობა. აუ რა გამომედო ეხა ეს? თქვენია ეს ძუა ფეხზე გამომედო? არა. მენა მე ყველაზე მაგრად დავიჩაგრე. ჯერ იყო და იღლიაში გამომდეს, მერე ნესტოში. იმიტომ რომ იქ დგები. მერე ჭიაყელა შემაჭამეს ვაფშე. კაი გემოქონდა სხვათა შორის, კაი ჯანმრთელი ცხიმები. ნახშირწყლები ყველაფერი ნორმაში იყო. დღეს იქნება სუფრა თევზების? სავარაუდოდ. რა ღირს ეხლა ეგ ერთი პორცია? 2.5. ეგრე იაფი? ხო. უნდა წავიყოლო სახლში ტაფაზე შევწვავ, შევჭამ. რა უცბად გარბიან ეს შუპრი ძაღლი. ნუ მაგარი მაიმუნი მატლები არიან. <laughs> მაიმუნი მატლები. ძირდა ხარ რომ ამას არ მოედოს. ეს ცოტა. ჩათვალე ხა მაგას. ეს ხო? ხო, ის გახსენე. ეგ გადაწიო აქეთ? ხო, გადაწი. აჰა. და როცა ვისვი უნდა გავუშვა, ხო? ხო. თავის უკნიდან ისვმი თუ გაქანავებით? თავის უკნიდან. მაშინ ეგ უნდა დაატრიალო. გაქანავებით ჩააგდე. აი. აი ეგრე აქანავე და წინ. როცა გაუშვებ, გაიქნევ, მერე გაუშვი მარცხენა ხელი. ნუ დაახლოებით ეგრე, მაგრამ ახლოს მოგივიდა. ზის. ა, დაიჭირე? ეს შენ. ორივემ გამოზდო ნახე, იმანაც გამოზდო. აუ, აღარ მინდა რა, წადი რა. დავიღალე ერთ თევზი ვერ დავინახე როგორ გამოიყურება, კარგად რა. იყურე რა, ეს რა არის? რა უნდა აქ ამას, რა არის ეს? კაი ხუმრობ. გრელი წრუხა მეთევზეები ხართ რა. ზედ ის არის რა, ერთი რა განსხვავება, ეს საქაბაბი არის. ხო, მაგრამ ხორცს რო გაუყრი, ბრტყელი როა, ის აღარ ბრუნავს ზედ. კი, ხორცი აღარ ბრუნავს ზედ. კარგად არის და ორი თან მოვაკელით და პიტრიც ამოვიდა. მონ, მამი შევასხა, მონ. პიტრიც ნამდვილად აი აი პირის ქვეშ. ჯერ არანთი არ გვაქვს. სადაც წაიკიდება იქ? აი იმასა დავჭირ და ეყო. კი. აი, აგე. აგე სადაც წაიკიდე, აი მან. მან ნახე ძმის. აი ეხლა ნუ ჩააქრა მონ. არ ჩაქრება. ო. ბევრი ცხიმი გაზდის, მე დავშავ. აბა ეხა თუ მოგეწონება გივა მესამე. მოკლედ ძმებო. არ გამოგვივიდა ეგ თევზაობა სადაც გვინდოდა. ამიტომ გადავდივართ უშუალოდ კაშხალზე. ხიდზე, ხო? ცენტრალურ ხიდზე. დავაგრძელებთ ხიდზე თევზაობას. წინ ეს ბავშვი რომ მიდის, აქ ვიპოვეთ ტყეში და პატრონთან მყავს. მიდის რა. და დავით კიდე. ხო, დავითმაც დაიჭირა, ხო. აი. აი ისე ისროლე რომ რამის თავში გაირტყე რანაირად. ესე იგი დათო კიდე? წავედი. ერთი ისრე და სანამ ავალაგებ წავედი. ერთი ისროვე და ჩატოვე. გაცურე აბა. მოიცა. ერთი კაი ქვა მინდა, ვერ პოულობ კარგ ქვას. ეხლა ავალაგო მანამდე. ისვრი? აბა მიდი. ამ ხელაზე გააცურე. აი ის გაიყოლე. და მოდი აქ ჩაგაგდო. მოდი. დავაი, 1 2 3. ნახე ო. გაიხედეთ. ნახე როგორ დაიზოლა ხუბლები, ნახე რა უცნაურად არის, ხედავ? ზემოთ ქარია. ხო, მამი. კი, წეღან მაგას უღებდი, ხუთწუთიანი ვიდეო გადავიღე და. ეს ესე დაიყოლე. ვაუ. ვერი გული. დღე იგი თევზაობის აი განსრულდა აბა მიდი მეგობრებო. აბა. აბა მიდი. აუ. ბიჭო, ეგრევე თავით რო ვარჭობ, და დაბლა დაუწექი და ჩაასრიალე, ბიჭო. მიდი, აჰა, აბა. აი? აუ, მომე გაგაცურო რა ერთი რა. მიდი, მიდი ახლა მე. მომეცი ერთი ბრტყელი ქვა. ის არა ბრტყელი არა. აი რა, მაინც გავაცურე. აი, წავედით, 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 აბა, აბა, წავედით. წავედით, თორე ჩემი გაკვირვების ხომ თემა იმან გაიგო. მოიმე მომიგე ბიჭო. შენ ჩემი შერცხვენის კუილის ოღონდ. აბა, აბა. სულ ისა ბოლო, ისა ბოლო, ისა ბოლო. Let's go. Let's. პირველად ვიყავით სიონის წყალსაცავზე. მამი, ყურე. ბრძოლის ყიჟინა მომესმა. ეს კარგად ვაპიპინებ რა, რა ბრძოლის ყიჟინა არის, ბრძოლის ყიჟინა. ო, ეს? ოთხივე ხელით გაისროლე. არა, არა. ფრიზბი, ფრიზბი. აჰა, ძლივს, დაემსგავსა რაღაცას. აი, წამო, წამო. მოიცა. წამო, წამო. მოდივარ. ო, ეს ნახე რა ბრტყელია. არა, ეს დავისვამე. ეს თუ დავისვამე. დათო რჩები ძმა. ეს კაცი არის ჩვენი მეგობარი გიორგი. გიორგი შევპირდით, მე და ციყვი, მოდი აქაც იყვი, რუსთავში მის უბანში მივალთ. რა უბანია შენი უბანი გიორგი? დავით გარეჯის 21. დავით გარეჯის 21-ში მივალთ. სტადიონი ახლოს გვაქვო, ბავშვებს მე მოვაგროვებო, გაბრიელის გაცნობა ძალიან უნდათო. ნაყინებს მე დავაორგანიზებ და ერთი კაი ფეხბურთი ვითამაშოთ, გიორგიც ითამაშებს. ხო ითამაშებს ძმა? დიდი სიამოვნებით. გიორგი არის უსაყვარლესი, ძალიან წესიერი, ეკლესიური მორწმუნე კაცი. ჰა, ჩავუჯდეთ ამ დღეებში დავგეგმოთ როდის. დათოს თხოვოთ წამოგვიყვანს. ჩემი გუნდი და გავმართოთ დიდი ასპარეზი. დიახ. თანახმა ხართ? კი, რა თქმა უნდა. მაშინ მეგობრობის ხელი ჩამოთმულია. შეთანხმება შესული კონტრაქტი გაფორმებულია. ნახე რა მაგარი ის არის ხედი აი იქ, ე. აი მთვარე ნახე. აბა მთვარე. არ არსებობს, ეგ მთვარეა? აუ, იე. აბა ავწრეთ. ოფ. არ მოვდივართ. ოღონდ იქ გაბრიელ გველებიც არის.